სახელი თამამისაითა და ძისაითა და სული საწმიდისაითა. ამინ. დღევანდელ სახარებაში აღმოვიკითხეთ მახარებლის უწება, თუ როგორ გვეზრახება მახარებელთა ბაგით უფალი ერთ-ერთ იგავთან დაკავშირებით. და ეს იგავი ერთი შეხედვით არის ძალიან ადვილად გასაგები. თითქოს და არაფერი ამაში სირთულე, ერთი სახლის უფალმა დაზდვა ზღუდი, ანუ შემოღობა ერთ-ერთი აგარაკი, დარგო იქ ვენახი, შემდეგ ელოდებოდა რომ მოეღო მისგან ნაყოფი, მიავლინა ამ ვენახში მსახურები და აი ამ მსახურებმა გამოიჩინეს არაკეთილ სინდისიერება, შემდეგ წარავლინა სხვები და მათაც ამგვარი საქციელი გამოავლინეს, შემდეგ წარავლინა სხვანი და სხვებსაც ცუდად მოექცნენ, ბოლოს წარავლინა თავისი ძე და მოკლეს, რადგანაც განიზრახეს ბოროტი გულისტყმით, რომ მათი დარჩებოდა ეს სავენახე. სინამდვილეში ადამიანი, რომელიც არის სავენახის პატრონი, ეს არის მამა, ძე და სულიწმინდა. სავენახის შექმნა, ზღუდის დადება, ვენახის დარგვა და ნაყოფის დალოდება არის შესაქმე და ძალიან მნიშვნელოვანია, თუ როგორ იწყება ბიბლია. ბიბლიაში ვკითხულობთ დაბადების წიგში პირველ სამუხლებში: თავდაპირველად ღმერთმა შექმნა ცა და მიწა, მიწა იყო უსახური და უდაბური და სული ღმრთისაი იძროდა ზედა წყალთა. არც ერთი ძველი წიგნები, რომლებიც ადრე ქრისტიანულ პერიოდშიც კი იყო, მაგალითად ჰავალაგიტა და მაჰაბხარატა, არც ერთი ეს წიგნი არ იწყება ამგვარი სიტყვებით, რომ ღმერთმა დასაბამად შექმნა სამყარო და ყოველივე შეიქმნა არაარსისაგან, არაფრისაგან შექმნა ღმერთმა ყოველივე. არც ერთი ძველი წიგნი ბიბლიის გარდა არ მოგვითხრობს ამის შესახებ. შემდეგ ის მარტივი იგავი ერთ-ერთი შეხედვით თითქოს და რომ წარავლინა უფალმა, ანუ აგარაკის პატრონმა მისი მსახურები, აი ამ მსახურებაში გულისხმობა მამის, ძის და სულიწმიდის მიერ მოვლენილი წინასწარმეტყველები, რომლებიც არ შეიცნარეს, ზოგიერთი გვემეს, ზოგიერთი ტანჯეს და შემდეგ აი ამის შემდეგ უმრავლესი წარავლინა, ამბობს იგავში უფალი, რაც გულისხმობს იმას, რომ მრავალი მართალი იყო მოვლენილი, მაგრამ არ შეიცნარეს. და საინტერესოა აი ამ მართლების შესახებ, რას ამბობს მოციქული მოგვიანებით ახალი აღთქმის პერიოდში. ის ამბობს, რომ იქცეოდნენ თხის ტყავებითა და ხალენებითა, ქვაბთა და ჭალაკთა შეცვრეულნი, და დასკვნის სახით ამბობს, რომელთა ღირსი არა იყო სოფელი ესე. და შემდეგ გამოხსნის აი ეს წყალობის საქმე, შეიძლება ითქვას თავადვე მახარებლისა და უფლის მიერ, სახელდებულია შემდეგი სიტყვებით: შეხოლო თუ იკდიმონ ძისაგან ჩემისა, ეგების ჩემი ძის მაიც შერცხვეს კაცობრიობას. თუ თანამედროვე ქართული თვითყვეთ აი ამას განიზრახავდა საღვთო განზრახვით მამა და მოავლინა ძე მისი მხოლოდ შობილი სოფლად, რომ გამოეხსნა ჩვენი ცოდვები და რომ დაცემულნი ყველად აღდგენილიყავით მის მიერ. და შემდეგ უფალი რიტორიკულ კითხვას სვამს: ვინც ისმენს ამ იგავს, მათ ეკითხება, რა უყოს უფალმა იმ ბოროტი მსახურების ნამოქმედას, როგორ მოექცეს მათ. და ისინი მარტივად პასუხობენ, რადგანაც ვერ გულისხმობენ ამ იგავის სიდიადესა და სიღრმეს, და ამბობენ, რომ ძალიან მარტივადაა საქმე. იმ ადამიანებს, რომლებიც არაკეთილ სინდისიერად იქცევიან, მოაშორებს აი ამ სავენახეს და დაადგენს ამ სავენახეში პატიოსან ადამიანებს, იმ ადამიანებს, რომლებიც მისცემენ მას ნაყოფს თავის დროზე. და შემდეგ უფალი მიანიშნებს, რომ აი ეს ვენახი, ვენახის პატრონი და ყოველივე ეს არის ჩვეულებრივი იგავი, არამედ საღვთო განგებულებაზე მიანიშნებს და კიდევ ერთი წინასწარმეტყველება არის გახსენებული მის მიერ: არა აღმოგიკითხავ საწიგნსა ლოდი, რომელ შეურაცხეს მაშენებელთა, ესე იქმნა თავკიდეთა, უფლისა მიერ იყო ესე და არ საკვირველ წინაშე თვალთა ჩვენთა. და ეს ლოდი არის ქრისტე, რომელ ლოდზე და რომელ კლდეზეც დაეფუძნა ჩვენი ეკლესია, და ბჭენი ჯოჯოხეთისანი ვერ ერევა მას. აწ და მარადის და უკუნითი უკუნისამდე. ამინ.